ძალიან საინტერესო საქმეა ეს, რომ პირველად საქართველოში გამართება სარეკლამო სფეროში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, მას ქვია პორტფოლიო ნაით. ეს არის პორტფოლიო რევიუს ქართული ანალოგი, მისი მიზანია ახალგაზრდა კრეატიული ადამიანების გამოვლენა. უფრო დაწვრილებით ნიატ ყაშელაშვილი მოგვითხრობს ამის შესახებ. მაგესალმებით, საქართველოში პირველად სარეკლამო ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება, პორტფოლიო რევიუ ტარდება, რომელშიც მონაწილეობას 18-დან 26 წლამდე დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ. მე ახლა უნდა გადავნაცვლო კონკრეტულად ამ პროექტის ჟიურის წევრებთან, გიორგი პოპიაშვილი იმყოფება ჩემთან ერთად. გიორგი, მოდი პირველად, პირველ რიგში მაყურებელს უთხრათ და მათვისაც ყველაზე მეტად დაინტერესებთ ეს სფერო, როგორ უნდა მოხდნენ ისინი და რა კრიტერიუმებში აკმაყოფილებდნენ იმისთვის, რომ მიიღონ პორტფოლიო რევიუში მონაწილეობა. იდეაში ნებისმიერი ადამიანი, ვისაც ვიც მოვაწეობს ან რაღაც ცდილობს, ასე ვთქვათ, რაღაც პორტფოლიო შექმნას ვიზუალური ხელოვნების მიმართულებით, არ აქვს მშობა რა სპეციფიკის იქნება, სხვადასხვა ჟიურის წევრები ყავს სხვადასხვა სპეციფიკით, შეუძლიათ მოვიდნენ, თავარია რომ იყვნენ 18-დან 26 წლამდე. რატომ არის განსაზღვრული ასე ასაკი? ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ზუსტად ის ასაკია და ის ეტაპია, როდესაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის რაღაცა შენ ნამუშევარზე აზრის მოსმენა, ფიდბექის მიღება, ეს ყოველთვის მნიშვნელოვანი არის, მაგრამ თვითონ ჟიურიც ისე არის დაკომპლექტებული, რომ ეს ხალხია საქართველოსაც აქვს გამოცდილება და ეს ამ ასაკის ასაკობრივი ჯგუფის ხალხი, ეს ხალხია, ვისაც ყველაზე მეტად და ვისაც ყველაზე სასარგებლო იქნება, ასე ვთქვათ, ამ ხალხის აზრის მოსმენა. ჟიურის ერთ-ერთი წევრი ხარ და როგორია მოლოდინი, რას ელოდები ამ 17 სექტემბრიდან, როდესაც პირველად შედგება ეს საერთაშორისო ღონისძიება? პირველ რიგში მოლოდინი ის არის, რომ ხალხი მოვა და ასე ვთქვათ, რაღაც ბარიერს გადავახავს, იმიტომ რომ რაღაც ესეთი შეგრძნება აქვს, თქო საქართველოში ეს რაღაცა ის არის, რა ქვია, ანუ ხერხულობას განიცდიან, ან ეშინიათ აზრის მოსმენა, ან ყოველ სულ შემთხვევაში ფიქრობენ, რომ აზრის მოსმენა არ ჭირდებათ რა. და აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ჩემი მოლოდინი და დიდი სურვილი არის ის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩაერთოს ამაში, იმიტომ რომ დღემდე მჯერა, რომ ყველაზე ასე ვთქვათ, სწრაფი განვითარების გზა არის ის, როდესაც შენ პროფესიონალისგან ისმენ რაღაც მოსაზრებას შენ ნამუშევარზე. ძალიან დიდი მადლობა, მოდი ნიკასთანაც გადავინაცვლებ. ნიკა, პირველ რიგში ვითხარი, საერთაშორისო გამოცდილება გაქვს ამ სფეროში და ეს პროექტიც არის საერთაშორისო პროექტის ქართული ანალოგი. როგორია შენი მოლოდინი ამ შემთხვევაში, შენ ერთ-ერთი ჟიურის წევრი? მე არაერთ მსგავს ღონისძიებაზე ვარ ნამყოფი საზღვარგარეთ, არის საქართველოში და მგონია, რომ ძალიან კარგი, ასე ვთქვით, გამოცდილება არის ყველა ახალგაზრდა დამწყები მომავალში პროფესიონალისტვის და მგონია, რომ საქართველოში ეს მსგავსი ღონისძიებები ძალიან არ იმართება. მგონია, რომ ხალხს, ახალგაზრდებს ჭირდება ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დახმარება და მოტივაცია, შენიშვნების მიცემა, ასე ვთქვათ, დახმარება, რა მიმართულებით განავითარონ მათი პორტფოლიო და ასე შემდეგ და მგონია, რომ ეს ძალიან კარგი ღონისძიება არის ამის განსახორციელებლად. მოდი მაყურებელს უთხრათ, ძალიან საინტერესო პრიზები ელოდებათ ამ ღონისძიებაში მონაწილეებს და ესეც როგ გითხრათ, რა ელოდებათ მათ, რომ უფრო დაინტერესდეთ, დავაინტერესოთ ისინი? ძალიან მართლა ძალიან კარგი პრიზები არის, მგონია, რომ არა მარტო, არა მხოლოდ ახალგაზრდა დამწყები დამწყებებისთვის, არამედ ზოგადად ნებისმიერ ამ სფეროში მოღვაწე ადამიანს გაუხარდებოდა ჩემი აზრით ამ პრიზების მიღება. პირველი ადგილის მფლობელი, ასე ვთქვათ, ანუ გამარჯვებული მიემგზავრება ევრობესტზე რომში, იტალიაში. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება არის სარეკლამო ინდუსტრიაში, არა მარტო სარეკლამო ინდუსტრიაში, ევროპაში. მეორე ადგილის მფლობელი მიდის ედბლექსიზე, არ ვიცი თუ არა ამ ფესტივალის შესახებ, რომელიც ბათუმში ტარდება ახლა სულ რამოდენიმე დღეში. და მესამე ადგილის მქონე ახალგაზრდა ზუსტად არ ვიცი რას იღებს. კარგი, მოდი მაყურებელი კი არა და მონაწილეები თავად გაიგებენ აქ მოსული მონაწილეები რა პრიზები ელოდებათ. მე ძალიან დიდი მადლობა ორივეს, წარმატებები 17-ში, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დაინტერესებულ პირებს ან 18-დან 26 წლამდე, ვისაც სარეკლამო სფერო გაინტერესებთ, 17-ში უნდა მოხვიდეთ ფაბრიკაში და მიიღოთ მონაწილეობა. იაპონური ფოტოგრაფია, ბერლინის ქართველი ამომავალი ვარსკვლავი და 300 მეტი ხელოვანის ნამუშევარი.